ცხრასული ვართ ოჯახში. წელიწადი გახდება შემოდგომით. ესე იგი დაახლოებით 13 წელში დავიწყეთ შემოდგომით. ფუნდამენტი ჩავყარეთ, მე ზამთრის პერიოდმა მოუწია შევჩერდით და 2014-ში დავიწყეთ კედლების აყვანა. მე კრიშა შევკარით შემოდგომით და ნელ-ნელობით მიყვებით ეტაპობრივად. სამი შვილი ყავს, ჩემ ბიჭს აქვს, რომელიც უნდა გადმოვიდეს. მეორე ახალი დაოჯახებულია, პატარას ველოდებით. თავისთავად მაინც გაყოფა იყო აუცილებელი. ბანერი დგას, სოფელი ცერონისის ნაკვეთები არის ჩვენსკენ გამოსული, ცერონისსა და თამარაშენს შუა დგას ბანერი. ის სოფელი იონჩაა. ჩვენი სახლიდან დაახლოებით არის კილომეტრი 9. ომის დროს აქეთ-იქით იყვნენ ხალხი გაქცეული დასამალად, მაგრამ არც ერთგან არ არსებობდა ადგილი, რომ დამალულიყავ, ყველგან იყო რუსის ჯარი მოდებული. ერთადერთი ღამე გავედი ფცაში, ძალი მყავს ფციდან ბიჭის ცოლი ამ სახლის პატრონის. და ის ერთი ღამე გავედი ცერონის რო წავდნენ და ავლეს მაშინ. მარტო მე გავედი და ჩემი მეუღლე არ გასულა აქ. აი შიში ქონდა, მაგრამ ბარელ თუ სიკვდილი არისო, ჩემ სახში მამკლანო, ჩემ სახში დავიწვაო. საქონელს ვერ მივატოვებო, სახს ვერ მივატოვებო და დარჩა სახში. ჩვენ კი ბავშვებიც გარიდებული მყავდა და ის ერთი ღამე გავედი და დილით ადრიანად წამოვედი ფეხიდან და სოფელში რო შემოვედი, მართლა იგრძნობოდა რაღაც საშინელება, რომ თითზე რო ჩამოთლიდი თითო რო ადამიანი რო იყო სოფელში დარჩენილი, ისიც ასაკობრივები რო ხანში შესულები. საერთოდ დაცლილი იყო სოფელი. დაზამთრებამდე უნდა დგადმო.